Ქვემო ქართლის რეგიონის სამხრეთ რეაბილიტირებული გზი დაუკავშირდება ფონიჭალა მარნეული გუგუთის 15 კილომეტრიანი საავტომობილო გზის რეაბილიტაცია ამ დროისთვის მიმდინარეობს. ეგზა ქვემო ქართლის რეგიონს და სომხეთის რესპუბლიკას თბილისთან უმოკლესი მანძილით აკავშირებს პროექტი მომავალ წელს დასრულდება. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საავტომობილო გზების დეპარტამენტი ფონიჭალა მარნეული გუგუთის საავტომობილო გზის რეაბილიტაციას ახორციელებს. ეს გზა უმოკლესად აკავშირებს სომხეთს საქართველოსთან. ამ ეტაპზე სამშენებლო სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს.